ეს ბლოკი, ხოლო გადაცემას ვისწრებთ ძალიან საინტერესო თემით, რომელიც ყველა ასაკის მაყურებლის იქნება საინტერესო, ეს არის საჭირის მომნელებელი სისტემა და მასთან დაკავშირებული პრობლემები. დამეთანხმებით ეს არასებობს ადამიანი, რომელსაც გარკვეულ ეტაპზე რაღაცა დოზით მაინც ეს პრობლემა არ აწუხებდეს. სწორედ ამაზე სასაუბრად ჩვენ მოვიწვიეთ ბატონ ინთეგის დერუნაშვილი, კომპანია ნატუროფათის დამფუძნებელი, ბიოლოგიური მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელი და საპატიო პრეზიდენტი. მოგესალმებით ბატონ ინთეგის, დიდი მადლობა მომზადებისთვის და ქალბატონი თეონა რამიშვილი, კომპანია ნატუროფათის პროდუქციის მენეჯერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მომზადებისთვის. მე თქვენ შეგახსენებთ, რომ ჩვენ მუშაობთ პირდაპირ ეთერში, ჩვენი სტუდიის ტელეფონი გამოსახულია თქვენ ეკრანებზე, ასე რომ შეგიძლიათ დარეკოთ დასვათ შეკითხვები და ჩვენი სტუმრები აუცილებლად გიპასუხებენ. ბატონო თეგის, მოდი დავიწყოთ ზოგადად. ეხლა საკმაოდ გაზრდილია პრობლემები, სხვადასხვა სახის, სხვადასხვა ტიპის საჭირის მომნელებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ბევრი ფაქტორია, რაც განაპირობებს, ეს იქნება საკვების ხარისხი თუ ჩვენი ცხოვრების წესი. აი ზოგადად თქვენი აზრით, აი რატო გაიზარდა ასეთი სახის პრობლემებთა რაოდენობა? მიზეზები რა თქმა უნდა მრავალია და სხვადასხვა მხრივ შეიძლება ეს იყოს გამოწვეული სხვადასხვა მიზეზებით, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო ის რომ რა თქმა უნდა გენეტიკურად არის დეტერმინირებული ჩვენი ორგანიზმი და შესაბამისად ესე თუ დაავადება შეიძლება იყოს გენეტიკურად, ასევე შეიძლება იყოს ფსიქოლოგიური მომენტი, მაგრამ მე მინდა ჩვენ ვისაუბროთ იმ ბიოლოგიურ ასპექტებზე, რომელიც შეიძლება იყოს გამომწვევი ამა თუ იმ თქვა დაავადების. ეს პრობლემები თანამედროვე მედიცინის კუთხით რა თქმა უნდა განიხილება, მაგრამ ნატუროპათიული მედიცინა ცოტა სხვა კუთხით უყურებს ამ პრობლემას და შესაბამისად ეს არის გამოწვეული იმ ისეთი ფარული მოვლენებით და ისეთი პროცესებით, რომელიც ორგანიზმში მიმდინარეობს და შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი არ აფასებს ამას, ვერ აფასებს და რა თქმა უნდა სოციალური სიტუაციებიც და ასეთი ეკოლოგიური პირობები ქმნის ამა თუ იმ გარემოს, ახალ სხვადასხვა ყველა დაავადება და მათ შორის საჭმელის მომნელებელი სისტემა ძალიან გაახალგაზრდავდა ეს დაავადებები. ნებისმიერ ასაკში გამოწვეული ალბათ თეონა უფრო გვეტყვის ახალგაზრდებში შეგისმენდება. იცით რა შევსაქმე, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებ სტუდიაში. თქვენ მადლობა მოგზადებისთვის. ყველაზე აქტუალური დღესდღეობით არის ეს დიეტების აპრობირებულია უკვე ეს დიეტები, რომელიც ვრცელდება იგივე სოციალური ქსელების საშუალებით. რომელსაც ანუ ბოდიში დავალ კონკრეტულად, ანუ ჭარბწონასთან ბრძოლის მეთოდია სხვა სახის დიეტა, ამ დიეტაზეა საუბარი. უბრალოდ პირობითად ახლა რომ ავიღოთ ეს დიეტა მოყვანილია შაბლონის სახით, ხომ? არ არის იქ განსაზღვრული არც ასაკი კონკრეტულად რომელ ასაკში ეს გამოყენებული, არც წონა, არც ფაქტიურად გაურკვეველი წარმოშობის, თუნდაც იგივე დადებულია ეს საიტზე, შემდეგ ამას უკვე იყენებენ ძალიან აქტიურად სამწუხაროდ დღეს. და ექიმის კონსულტაციის გარეშე. ყველანაირი კონსულტაციის გარეშე ფაქტიურად იყენებენ, უბრალოდ წაიკითხეს, მოეწონათ ის ფაქტორი, რომ ძალიან სწრაფად შეიძლება წონის კორექცია და შესაბამისად არ ითვალისწინებენ იმ ფაქტს, რომ შესაძლებელია თუნდაც იგივე ადამიანს კონდეს არა მხოლოდ იზოლირებულად კუჭნაწლავის სისტემის რაიმე პათოლოგია გამოხატული, არამედ კონდეს თანდართული სხვა დაავადებაც, რომელიც არ არის მანიფესტირებული იმ ეტაპზე, მაგრამ ზუსტად აი ამ დიეტის დაწყებისთანავე სიმპტომურად უკვე მანიფესტირდება. შემდეგ რა თქმა უნდა ამას ყურადღებას არ აქცევს. აი ეს არის აი რა სიმპტომები შეიძლება იყოს და რა სიმპტომების იგნორირება არ შეიძლება, აი ამაზე თუ შეიძლება რომ პირველ რიგში გამოხატულია ყოველთვის ჩვენი ორგანიზმი ასე არ არის აუცილებელი ამისთვის გქონდეს უმაღლესი სამედიცინო განათლება, უბრალოდ საჭირო მოусმინოთ ჩვენ ორგანიზმს. აუცილებლად ყოველთვის ეს მწარე საკვები იქნება, ეს იქნება ვთქვათ, თუნდაც უფრო დანაყრების პერიოდში ხო გვაძლევს ჩვენი ორგანიზმი აი ამის სიგნალს, რომ ნუ აღარ არის მეტი საჭირო, ან თუნდაც ეს გამოხატება იქნება სიმძიმის შეგრძნებით, ტკივილით. არა, ეს საკმაოდ გვიან არის ხოლმე, ხანახანაი რომ აი შეერო დავიწყოთ ჭამას, ხო? ვერ ვგრძნობთ, რომ აღარ გვიდა საკვები, თქო დავისვენოთ, თქო პაუზა გავაკეთოთ, მე უფრო მივხვდებით, რომ მეტი ჭამა აღარ იყოს საჭირო. აი ჩქარი ჭამას ალბათ ერთ-ერთი ფაქტორია, რომ კუჭისთვის ზედმეტ დატვირთვას აძლევს. რა თქმა უნდა, იცით რა შეასაქმე, აი სწორედ ამიტომ ოდითგანვე ცნობილია, რომ საერთოდ დღის რაციონი შედგებოდა 4 კვების ფაქტორისგან. ეს იყო
დილის საუზმე, სადილი, სამხარი, ვახშამი, უბრალოდ თანამედროვე ადამიანისთვის ძალიან ძნელია ამის დაცვა, ძალიან ძნელია. ნებისმიერი ადამიანი, ვინც დღეს შეიძლება არ მეთანხმებოდეს, შეიძლება ფიქრობს, რომ როგორ შეიძლება დავიცვა მე ეს რეჟიმი, როცა დღის განმავლობაში ერთხელ ან ორჯერ ვასწრებ საკვების მიღებას. მაგრამ აი ამავე კითხვას მინდა დაუპირისპირო ის, რომ რამდენჯერ უწევთ შემდეგ ვიზიტი ექიმთან, თუნდაც უკვე იძულებით დიეტის დაცვა. არა ჩემი კეთილინებით, არამედ იძულებით. და ძალიან ბევრ პროდუქტზე უარის თქმა, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის არის თქვა საყვარელი მისაღები, ეს უკვე იძულების წესით, იმიტომ რომ აღარ შეეფერება მის ორგანიზმს, ვეღარ იტანს მისი ორგანიზმი ამა თუ იმ საკვებს. ანუ თავიდან მეტნაკლებად ყველა ორგანიზმი უძლებს ასეთ არანორმალურ კვებას გარკვეულ პერიოდამდე. და მე უკვე ვითარდება საკუთარ სერიოზული დარღვევები და ის უნალობა რატომ ვითარდება, მინდა მას შევა ხო ბიოლოგიური მედიცინის კუთხით ეს არის განპირობებული სხვადასხვა თეორიები არის თქვათ ტოქსინების დაგროვებით, ჭარბი წონით და სხვადასხვა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით საინტერესო თეორია არის გუნტერ ენდერლაინის თეორია, რომელიც ამბობს და სხვათა ძალიან ბევრი ბოლო წლებში კვლევები ამას ადასტურებენ, რომ ძირითადში იცვლება ორგანიზმში მჟავა-ტუტოვანი ბალანსი. მჟავა-ტუტოვანი ბალანსი ორგანიზმში მოქმედებს როგორც ნერვული სისტემა, ფსიქიკური სტრესი, რაც ძალიან ჭარბად არის თანამედროვე საზოგადოებაში. ასევე არასწორი კვება ის იმ პროდუქტებით კვება, რომელიც იწვევს ჭარბ გამჟევენობას. ეს არის შაქარი, ეს არის პური, საცხობები უამრავია, რომელიც ყველგან არის და ადვილად მისაღებია და გებრიელის არის და ამავდროულად საბოლოო ჯამში იშლება და ეს მჟავა-ტუტოვანი ბალანსი, როდესაც გადაიხრება მჟავიანობისკენ, იწყება იმ მიკროორგანიზმების განვითარება, აგრესიული პათოლოგიური ბაქტერიების და სოკოების გაჩენა ორგანიზმში, რომლებიც მანამდე არ იყო. რაც იწვევს მე ამა თუ იმ დაავადებას, მათ შორის ბუჩქნაწლავის დაავადებას და ამ დაავადებას ასევე თანახლავს ბუჩქნაწლავის ლორწოვანის დაზიანება. თუ ჩვენ მაყურებელს ეცოდინებთ, რომ 70% იმუნური უჯრედების წარმოიქმნება და საერთოდ იმუნური სისტემა 70%-მდე არის წარმოდგენილი ნაწლავების ლორწოვანში, სადაც არის ლიმფოიდური ქსოვილები და ტელესტრუქტურები, ეს არის პიერის ფოლაკები, ეს არის სოლიტარული ფოლიკულები და სხვადასხვა, სადაც ძირითადი ბრძოლა მიდის იმუნიტეტის ამა თუ იმ მავნე პათოლოგიურ აგენტებთან. შესაბამისად, თუ ლორწოვანი დაზიანდა და დაზიანდება არასწორი კვებისაგან პირველ რიგში, მერე რა თქმა უნდა იმუნიტეტი დასუსტებულია, ვეღარ იბრძვის და თანდათან სიმპტომები კუჭნაწლავის რა არის? ეს არის სიმძიმის შეგრძნება, ეს არის შებერილობა. შებერილობა იწვევს არასწორი მონელება და არის დუღილი. დუღილი პროცესი არის არასწორი, რაც მე იწვევს ამ ბაქტერიების განვითარებას. სასარგებლო ბაქტერიები უკვე იმ გარემოში, იმ პირობებში იხოცება და ვითარდება პირიქით მავნე ბაქტერიები. როგორც თეონამ აღნიშნა, მე იძულებითი დიეტა, რომ ის არ ჭამო, ეს უნდა მიირთვა, თქვათ, წიწიბურას, ფაფები, თქვათ, გერკულესი და სხვა გემრიელი შემწამოხრებული აღძალა და ასე შემდეგ. რო არ მივიდეთ აქამდე, თავიდანვე ზომიერად უნდა იყოს ყველაფერი. დიეტა ნატურალური პროდუქტია. მოცულობაც უნდა იყოს დაცული, როგორც თქვენ ბრძანეთ, რა თქმა უნდა, 20-ჯერადი და უფრო ესეთი შეიძლება 5-ჯერადი კვება იყოს დღის განმავლობაში. აუცილებლად წყალი და აი შემოგთავაზეთ ნატურალურ პროდუქციას და ნატურალური თვენია ძალიან გემრიელი. მართლა გემრიელი. თან მაყურებელსაც შევახსენებ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ასე რომ შეგიძლიათ დაარეკოთ, დასვათ შეკითხვები, არ მგონია რომ ვიდეოს მაინც არ გქონდეს რაღაცა მაინც პრობლემა საკვების მონელებთან დაკავშირებით და მოით აი პრობლემებზე ვისაუბროთ. აი თვითონ თქვენი კომპანიას თუ შეუძლია რაიმე ისეთ შემოგთავაზოთ, რომ მოვაწესრიგოთ ეს პრობლემები თან აუტანელი დიეტის გარეშე თუ როგორ არის ამ ხრივ თუ შეიძლება რომ ამაზე ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, კომპანია ნატუროპათს აქვს ფართო ასორტიმენტი პროდუქტის, რომელიც წარმოდგენილია სხვადასხვა წამყვანი კომპანიების სახით.
და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია კომპანია ნატუროპატ ძალუც ნებისმიერ ეტაპზე, ნებისმიერი რგოლის, ასე ვთქვათ, ამოვარდნის შემთხვევაში, იმიტომ რომ ბატონმა თენგიზმა ბრძანა, როდესაც ლურწოვანი ზიანდება, ეს არის საწყისი ეტაპი რეალურად კუჭნაწლავის ტრაქტის დაავადებების განვითარების, შემდეგ ამას მოყვება უკვე ფაქტიურად ქრონოლოგიურად ვითარდება რა რომ იქ ნაწლავის ჩვენი ასე ვთქვათ მეგობარი ბაქტერიები ფაქტიურად აღარ არსებობენ, შესაბამისად ნაწლავი დაუცველი ხდება აბსოლუტურად და თუ თქვათ ამ შემთხვევაში ადამიანი იღებდა რაღაც კონკრეტულ საკვებს ერთი წლის წინ და მას პრობლემა არ ქონდა იმის მონელების, დღესდღეობით იქ დარღვეულია ფერმენტული სისტემა, დარღვეული არის ნაწლავური მიკროფლორა და შესაბამისად პირველ რიგში მკურნალობას ყოველთვის ვიწყებთ ლორწოვანის და მიმართულია მკურნალობა ლორწოვანის აღდგენისკენ და ეტაპობრივად მივყვებით იქ რა თქმა უნდა მიკროფლორაც უნდა აღდგეს და პარალელურ რეჟიმში შეგვიძლია ჩავთოთ სხვადასხვა ტიპის პოზიციები და ფაქტიურად პაციენტი და ამ შემთხვევაში მომხმარებელი უნდა იყოს მზად იმისთვის რომ მოუწევს ხანგრძლივი მკურნალობა. არ უნდა განეწყოს მომხმარებელი იმისთვის, რომ ერთ კვირაში, ერთ თვეში მიიღებს იმ შედეგს, რომ აღდგება მთლიანად ლორწოვანი გარს. ლორწოვანი გარსი იმდენად ნატიფი და იმდენად რთული, ესეთი ვთქვათ, სტრუქტურაა, რომლის აღდგენაც არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი, ძალიან ხანგრძლივი და ხშირ შემთხვევაში პაციენტი ასე ვთქვათ, აჩერებს მკურნალობას, იმიტომ რომ იღლება, გონია რომ ვთქვათ, ვერ მივიდა რაღაც კონკრეტულ წერტილამდე ან განკურნების პროცესი ვერ ნახა, მაგრამ ჩვენი ამ შემთხვევაში ნატუროპათის პროდუქცია მიმართულია არა მხოლოდ სიმპტომების აღმოსამყვრელად და სიმპტომების მოსახსნელად, არამედ იმისკენ, რომ სრულიად აღმოიფხვრას პრობლემატიკა, რათა რეციდივი არ განმეორდეს. ანუ განსხვავება თქვა სხვა ფერმენტებს, რომელიც ანაცვლებს იმ ფერმენტს, რომელსაც ვერ გამოუმუშავებს ორგანიზმი, თქვა ხელს უწყობთ ორგანიზმის აღდგენას ფუნქციონირების, რომ კვლავ მისი ესე იგი სტრუქტურა აღდგეს და მან განაგზოს ეს დავამატებ კიდევაც რომ შეიძლება პირველ რიგში რა თქმა უნდა ლორწოვანის აღდგენა, მაგრამ ასევე pH-ის მჟავადტუტოვანი ბალანსის გასწორება. ასევე ძალიან საინტერესო ესეთი ტერმინი შემოგთავაზა ფიზიოლოგიურმა რეგულაციულ მედიცინამ, ეს იტალიელი მეცნიერების ის არის მიღწევა, რომელიც ამობენ ფსიქო-ნეიროენდოკრინული იმუნოლოგიური ღერძი. ანუ ეს ერთიანად ეს ღერძი უნდა გასწორდეს. შესაბამისად, ემოციური მდგომარეობა იყოს დაბალანსებული, მჟავადტუტოვანი ბალანსი გასწორებული და მერე არის სპეციალური პეპტიდოთერაპია, პეპტიდები, რომელიც მიზნობრივად აღადგენენ, თქვა, ლორწოვანს იქნება თუ სხვა ქსოვილებს. ამაზე აუცილებლად გავაგზავნოთ საუბარი, დიხანი მაყურებელი გოლოდება, შემოიყვანეთ ეთერში და შემდეგ დავუბრუნდეთ თემას. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ, გამარჯობათ. მე მაქვს საყლაპავიცია ქარი. დიახ. უბრალოდ მიწესო საოპერაციო არ არის, მაგრამ პერიოდულად მაქვს ძალიან ცუდი ტკივილები. დიახ. და ვერ ვარეგულირებ, ვერ ვიგებ რატო იწყება. თქვენ შეგიძლიათ დახმარება? კი ბატონო, მადლობ შეკითხვისთვის, ანუ პაციენტს საყლაპავიცია ქარი, თუმცა უთხრეს რომ არ სჭირდება ქირურგიული ჩარევა. აი ამ დროს თუ შეგვიძლია რაღაცა ურჩიოთ. ამ შემთხვევაში პრობლემა არის რომ კუჭი შესაბამისად ცდება დიაფრაგმას, იქ არის ხვრელი, რომელშიც ამოდის კუჭი და შესაბამისად კუჭის მჟავე რეაქცია ხდება საყლაპავში. საყლაპავში მოხვედრილია ეს მჟავე რეაქცია, იწვევს ზუსტად აი ამ შეგრძნებას, ახლა რაც ქალბატონს ჰქონდა, იწვევს ასევე უსიამოვნოგემოს შესაბამისად თუ ეს დეფექტი არ არის ისეთი რაოდენობით, რა თქმა უნდა არ მისცემთ რეკომენდაციას რომ აუცილებლად ქირურგის ჩარევა. რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში კომპანია ნატუროპათს აქვს პროდუქტი, რომელიც აი აბალანსებს როგორც ბატონმა თენგიზმა ბრძანაწეღარ კუჭნაწლავის აი ამ მჟავადტუტოვან ბალანსს უწყობს ხელს და შესაბამისად შესაძლებელია ამ კუთხითაც ჩავთოთ ეს პოზიციები და მივიღოთ სასურველი შედეგი. ანუ ამ შემთხვევაში შესაძლებელია თქვენი პრეპარატებით გარკვეული შედეგის მიღწევა, თუ ხანგრძლივად იხმარს და დაგემორჩილება და ბატონო თენგი ძალიან საინტერესო თემას საუბრობთ. ეს ორგანიზმი არის ერთი მთლიანი, აქ როგორც ნერვული სისტემა, ფსიქოემოციური ფაქტორი, ყველაფერი მოქმედებს ამ საწვისმონევის სისტემაზე. ამ თემაზე თუ შეიძლება გავაგზავნოთ
უბრალოდ საუბარი და როგორ ხდება ამის კორექცია რა აღდგეს? აი მე ვახსენე რომ არის ჯგუფები პრეპარატების და ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერი დაავადების მკურნალობაში გამოიყენება კომპლექსური მკურნალობა. არ არსებობს, ნუ დაიჯერებს რომ არსებობს რომელიმე დაავადების ერთი რაღაცა ჯადოსნური წამალი, რომელიც შეიძლება მიიღო და ის თქო განკურნოს ესათვის დაავადება. ნებისმიერ შემთხვევაში სულ ყოველთვის არის ეფექტური კომპლექსური მკურნალობა. მათ შორის რა თქმა უნდა ცხოვრების სტილის შეცვლა, თუ ეს არის დამაზიანებელი. რაც შეეხება მედიკამენტებს, მე მინდა მოდით მედიკამენტს გადავიდოთ, კიდე მაყურებელი გველოდება. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? გამარჯობათ. გამარჯობათ. მე მაქვს უჭნაწლავის დისბაქტერიოზი. დიახ. და ფერმენტების ნაკლებობა. რა თქმა უნდა, ფერმენტებს ვსვამ მეზიმფორტეს და კიდევ სხვას, მაგრამ მე მაინტერესებს ახლა თქვენ რითი შეგიძლიათ ჩემი კუჭნაწლავისთვის დახმარება და სად ვიკითხო მისამართი მითხარით. მადლობ შეკითხვისთვის, ძალიან საინტერესო შეკითხვა, თან ისე ფართო რომელიც გეგმაში ხონდა ამ თემაზე საუბარი. ანუ კაბულ საინტერესოა რა უპირატესობა აქვს თქვენ პრეპარატებს, ესეთ გამწირებული ფერმენტულ პრეპარატებში შედარებით, რომლებიც ფართოდ გამოიყენებოდა თითოეულ და მე როგორ მოგნახოთ. წეგან საუბრობთ ზუსტად ამის შესახებ, რომ დისბიოზი ფაქტიურად აი სტოპს აი ამ ჩვენ მეგობარ ბაქტერიებს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კომპანია ნატუროპათს აქვს პოზიციები, კონკრეტული პრეპარატები, რომლებიც აღადგენს ნაწლავის მიკროფლორას, მაგრამ როგორც წეგან ვახსენე, აქ მხოლოდ ნაწლავის მიკროფლორის აღდგენაზე არ არის საქმე. როდესაც ლორწოვანია დაზიანებული, აი ბრძანა ქალბატონმა, რომ ვიღებ კონკრეტულ პრეპარატებს, მაგრამ ეს არ არის შედეგობრივი. შედეგობრივი არ არის იმიტომ, რომ ლორწოვანს უნარი არ აქვს თვითონ ეს ბაქტერიები შეიკავოს. თუ ლორწოვანი არ არის ფუნქციურად ნორმაში, იმ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ბაქტერიებიც, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, ვერ მიეწებება ნაწლავის ლორწოვანის კედელს და შესაბამისად ჩამოირეცხება. ამიტომ ლორწოვანის აღდგენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ანუ თქვენ არა ანაცვლებთ ფერმენტებს, არამედ ასტიმულირებთ თვითონ ორგანიზმს, რომ მან გამოიმუშაოს ეს ფერმენტები. არა, ჩვენ კი, რა თქმა უნდა, ვაძლევთ სიგნალებს ამ პრეპარატების მეშვეობით, სხვადასხვა საშუალებას სხვადასხვანაირად მოქმედებს და როდესაც არის ლაპარაკი ლორწოვანის აღდგენაზე, იქ ძირითადში პეპტიდოთერაპია გამოიყენება, ასევე იმუნოთერაპია, იმუნური უჯრედები და იმუნური მედიატორები, ინტერლეიკენები არის გამოყენებული, რომლებიც ანთებით პროცესებს არეგულირებენ და როგორც თეონამ თქვა, თუ არ არის ლორწოვანი, იგივე აი მარტივად მინდა ჩვენ მსმენელს აუხსნა. თუ ჩვენ არა გვაქვს ნიადაგი მომზადებული, ხორბალი რო დავთესოთ, ის არ მოვა. შესაბამისად ნიადაგი უნდა იყოს მომზადებული, რომ ხორბალი დათესო და მოვიდეს კარგი მოსავალი. დისბაქტერიოზი არ ნიშნავს ბაქტერიების არ ქონას. იქ არის ეს ტერმინი დისბიოზი დღეს თანამედროვე გამოიყენება, რომელიც ნიშნავს მეგობარი ბაქტერიებს, ჩვენთვის სასარგებლო ბაქტერიების ნაკლებობას და პათოლოგიური მტრულად განწყობილი ვირულენტური ბაქტერიების სიჭარბე, რაც იწვევს ამა თუ იმ დაავადებას და სწორედ ის ბაქტერიები საჭიროა, რომ ჩვენ მოვინელოთ. ბაქტერიები გვეხმარება, ისინი სიმბიოზში არიან ჩვენ ორგანიზმსა და მათი ნარჩენი პროდუქტები ჩვენ გვჭირდება, მაგრამ ანუ სრულიად განსხვავებული მიდგომა ჩვეულებრივ ფერმენტულ თერაპიასთან ჩანაცვლების თერაპია აქ არის, არის პირდაპირ თერაპია. რა თქმა უნდა, ბოლო ეტაპზე დისბიოზის მკურნალობის გამოიყენება ის იგივე ბაქტერიული პრეპარატები, პრობიოტიკები ან პრებიოტიკები, რომლებიც ვთქვათ, ჩვეულებრივ მედიცინაშიც გამოიყენება, მაგრამ მანამდე ჩვენ ვლაპარაკობთ, უნდა გასწორდეს მჟავათუთოვანი ბალანსი, ლორწოვანი აღდგეს და მერე უკვე ის პროცესი. ანუ ზუსტად თქვენი მიმართულება ეს პრობლემა. საფუძველი უნდა შეიქმნას იმისთვის, რომ სრულყოფილი მკურნალობა ჩაუტარდეს. კიდე მაყურებელი გველოდება, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ. ალო. დიახ, გისმენთ. ალო. ბრძანეთ. მე ერთი შეკითხვა მაქვს. დიახ. მე ასაკოვანი კაცი გახლავართ და აი ესეთი ჩივილები მაქვს ბატონო ჩემო.
ძალიან ჭარბად არის მოუბრალებული აირები. აირები. და ცოტა არ იყოს მიჭირს კუჭის მოქმედება. ესე იგი, როდესაც კუჭის მოქმედება რომ გონია რომ უნდა იყოს, ესე იგი ასწრებს ეს აირი გამოსვლას და ფაქტიურად მე უკვე იმ გრძნობას რომ კუჭმა იმოქმედოს, კარგავ. და რით შეიძლება მოკურნალო აი ამ აირების ლიკვიდაციას და აი უბრალოდ შემდეგ აი კუჭის მოქმედება რომ ნორმაში ჩადგეს. კი ბატონო, მადლობ შეკითხვისთვის. პაციენტი შეწუხებულია, მაყურებელი უბრალოდ რომ მას არ ჭარბირავდეთ აირები და ვერ უკლავდება ამ მდგომარეობას. აქ ან რისგან არის ყველაფერი, ან როგორ დავეხმაროთ? პირველ რიგში ზოგადად საჭმლის მონელება იწყება პირის ხრუდან და შემდეგ უკვე გრძელდება მსხვილი, რა თქმა უნდა, კუჭის გავლის და ფაქტიურად ამ პიროვნებას აქვს პრობლემა მონელების. აქ არის დარღვეული, რა თქმა უნდა, ფერმენტაციული სისტემაც, რომელიც ხელს უწყობს საკვებს უფრო ასე ვთქვათ, გადავიდეს მყარი კონსტიტუციიდან უფრო თხევადში და შემდეგ გადავიდეს მსხვილნაძლავში და შემდეგ მსხვილნაძლავში ხდება ასე ვთქვათ ბოლომდე დამუშავება, სანამ გარეთ გამოვა ეს საკვები. რაც შეეხება აირების დაგროვება, ზუსტად ეს დუღილის პროცესი არის გამოწვეული იმით, რომ მოუნელებელი საკვები გადადის უკვე მსხვილნაძლავში. შესაბამისად, პრობლემა, რა თქმა უნდა, არის ისევ და ისევ ლურწოვანის დაზიანებით გამომდინარე და ისევ და ისევ აი ამ ფერმენტების ნაკლებობით გამომდინარე, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს. ანუ ვერ გადამუშავდა ეს საკვები, როგორც უნდა გადამუშავება. ვერ გადამუშავდება ბოლომდე ამ შემთხვევაში საკვები. ანუ ეს პრობლემა თავის არა მარტო ის, რომ დისკომფორტი, არამედ ეს უკვე შეთვისებას ვერ ხდება სასახსენა. ყაბზობაც ახსენა პიროვნებამ, სწორედ ამ მოუნელებლობით არის გამოწვეული ეს ყაბზობა. და მინდა ვთქვა, რომ ასევე ეს გატუტიანება კვებაზეც არის რაციონზეა დამოკიდებული. ხოლო გააჩნია რა რაციონი, რა თქმა უნდა, 2/3 უნდა იყოს სცენარეული, იმიტომ რომ ცელულოზა იყოს თერმულად დამუშავებული ამ პიროვნებისთვის სასარგებლო. აქ დიეტას უნდა შეეშოს თავისთავად. აუცილებელია, იმიტომ რომ გააჩნია რას მიირთმევს, რითი იკვებება და მე აი ეს გამოწვეული მიზეზები მაგითია და შესაბამისად თუ 2/3 ბოსნეული ხილი იქნება ოღონდ თერმულად დამუშავებული. და დანარჩენი 1/3 თქვა ცილოვანი პროდუქტები ეს იქნება თევზი, ფრინველი, ხორცი, არაღორის ხორცი და თქვა ხბო ან საქონლის ხორცი უკვე შედარებით დარეგულირდება მინიმუმ. ანუ აქ მარტო პრეპარატების იმედზე არ შეიძლება ყოფნა. თავისთავად ალბათ თქვენ როცა უდის პაციენტი თქვენთან უხსნით ამ ყველაფერს. არასდროს არ ხდება მხოლოდ და მხოლოდ პრეპარატებით მოგვარება კუჭნაძლავის პრობლემატიკის. ეს აუცილებლად იქნება კომბინაციაში დიეტასთან ერთად. იმიტომ რომ სხვაგვარად უბრალოდ წარმოუდგენელია მივახციოთ. ანუ კონკრეტულად იმის დამიხევით რა პრობლემაა, თუ რა სახის ფიზიკური აქტივობა. ფიზიკური აქტივობა ზომიერი აუცილებელია ესეთ პიროვნებისთვის და საერთოდ ყველასთვის. იმიტომ რომ პასიური ცხოვრების წესი სტრესები და არასწორი კვება იწვევს ყველანაირ დაავადებას. გასაგებია სტრაფიკების ობიექტებზე საწინააღმდეგო არაფერი, მაგრამ ეს ახლა რეალობაა ეს. რეალობაა, რომ ეს და ქრონოლოგიურად თანდათან თუ იწყება რაღაც უბრალო პატარა მსუბუქი სიმპტომები დისკომფორტით, შეიძლება ეს სხვადასხვა მძიმე დაავადებებით ასე ვთქვათ დასრულდეს. დასრულდეს და ზუსტად წინამაყურებელმა იკითხა და ვერ გავეცით პასუხი, რომ სად მოგაგნოს როგორ შეიძლება თქვენთან მოსვლა. ჩვენი ის ყაზბეგის 33-ში, ყაზბეგის გამზირი 33-ში მდებარეობს ნატუროპათი. ნატუროპათი და იქ შეუძლია არა მარტო პრეპარატს, არამედ კონსულტაციები მიიღოს. კონსულტაციას მიიღებას და ნელა რომ მოასწროთ ყველაფერი თქვენ წინ ფართო ისაგათ. ფინანსისკენ მივიდიოს რომ ყველაფერი თქვათ რომ ეს ძალიან საინტერესო საშუალებებია, სხვათა შორის ჩვენ ვახსენეთ, როდესაც არის დატვირთული არასწორი, დისბიოზი მაგალითად და ლორწოვანი დაზიანებული, არა მარტო მავნე ბაქტერიები, არამედ პარაზიტები ჩნდება, ჰელმინტები და ნებისმიერი ისეთი მიკროორგანიზმი ბუდობს, რომლებიც არის მავნე ორგანიზმისთვის. ამის საშუალებები არის და რითი განსხვავდება, თქვათ, ნატუროპათში წარმოდგენილი პროდუქცია სხვა აფთექებისგან. ძირითადი აქცენტი ჩვენ გვაქვს, როდესაც ჩვენ შემოგვაქვს რაღაცა მიმართულება ან თეორია ან მედიკამენტი, ეს უნდა იყოს პირველ რიგში უსაფრთხო.
და აუცილებლად უნდა იყოს ეფექტური. შესაბამისად, ყველა პროდუქცია ეს იქნება ჩვილ ბავშვებიდან დაწყებული ორსულებს, ქალებს თუ მამაკაცებს, ყველა შეუძლია სქესი და ასაკობრივი შეზღუდვები არ არსებობს. და წინა ჩვენ აქ პირველად არ ვძანდებით თქვენი იმუნოლოგი რესპონდენტი ხართ და პროფესორი ბესანო ლასარეიშვილი იყო მასთან ერთად ვახსენეთ ჩვენ მცირე დოზების მედიცინა ეს იტალიელების ეს არის ციგნი გამოცემული და ახალი პარადიგმა შემოგთავაზეს ანუ თანამედროვე მედიცინაში ინტერლეიკინები აი ციტოკინები გამოიყენება ძალიან ფართედ მაგრამ ძალიან დიდი გვერდითი ეფექტები აქვს ამათ იტალიელებმა შემოგთავაზეს და ბევრი კვლევა ჩაატარეს ბოლო 10 წლის მანძილზე რამაც დაადასტურა ამ ციტოკინების მცირე დოზებით გამოყენება და ძალიან ეფექტურია ეს ყველაფერი და სხვათა შორის მე მინდა ექიმებს მოუწოდა ეხლა თუ ვინმე გვისმენს რომ ივნისის თვის 27-28 ივნისს თბილისში ტარდება საერთაშორისო კონგრესი იმუნოლოგების და ალერგოლოგების და აი მოვიდნენ და ამ კონგრესში ივნისში ახლა კი შემდეგ თვეში თვის ბოლოს და დაესწრონ ამ კონგრესს და ბევრ საინტერესო რამეს მოისმენენ. საერთოდ ეს არის სპეციალისტების სპეციალისტებისთვის რა თქმა უნდა არა მხოლოდ სპეციალისტებს ძალიან საინტერესო იქნება. მხოლოდ სპეციალისტებისათვის. ვითარდება ძალიან სწრაფად, განსაკუთრებით იმუნოლოგია ეს ძალიან სწრაფად გამვითარებადი დარგია, რომელიც ყოველ წლიურად ახალ თანამედროვე და იმუნოლოგიის გარეშე წარმოუდგენელი უკვე მე მგონი დღეს მკურნალობა. ნამდვილად ესე არის, ბოდით მაყურებელი კიდე შემოიყვანოთ და შევაჯამოთ გადაცემა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. ალო, გამარჯობა. გამარჯობათ. მოვესალმებით თქვენ სტუმრებს. ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან. ექიმებმა დამისვეს გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი. მაინტერესებს თუ შემიძლია თქვენი პრეპარატებით მკურნალობა და რამდენად არის უსაფრთხო თქვენ პრეპარატები, ანუ სხვა ორგანოებს სხვა რაზიანებს. კი ბატონო, მადლობ შეკითხვისთვის. გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომს თუ შეგვიძლია რამე უშუალოდ და პრეპარატის უსაფრთხოა ჩვენ თვლით, მაგრამ კიდე გავიმეოროთ კარგად. ფაქტიურად 21 საუკუნის დაავადება. ეს არ არის მხოლოდ კონკრეტული ერთი სისტემა აქ ჩართული, აქ არის უკვე ნერვული სისტემაც ემატება ამას და შესაბამისად მკურნალობის პროფილი იზრდება, რა თქმა უნდა მკურნალობას ექვემდებარება, უბრალოდ აქ არის თქვენი პროფილი რამდენად არის ალბათ ეს იკითხა, რომ თქვენ თუ შეგიძლიათ დაუნიშნოთ. რასაკვირველია, ჩვენ შეგვიძლია დაუნიშნოთ და ჩვენ ვიმოქმედოთ, ასე ვთქვათ, კომპლექსურად, უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ პაციენტს უთხრა, რომ ამ შემთხვევაში მკურნალობა იქნება საკმაოდ ხანგრძლივი. ეს არ არის ერთი კვირის ან ერთი წლის. ანუ ხაზი პერიოდი, მაგრამ უსაფრთხო თუ არის და უსაფრთხო არის თუ შედეგს თუ მივიღებთ, ეს აინტერესებს. დიახ. უსაფრთხოების პროფილზე ბატონმა თენგიზმა ისაუბრა წეღან, ფაქტიურად აი განსხვავებით სხვა დღეს წარმოდგენილი პროდუქტისგან, რაც კი ამ კუთხით არსებობს, ფაქტიურად უსაფრთხოების პროფილი ყველაზე მაღალი აქვს ამ პროდუქციას, იმიტომ რომ გამოიყენება ორსულებში, ღვიძლის, თირკმლის, ანუ ყველა თანხლები. ანუ არანაირი ტოქსიურობა არ აქვს. არანაირი გვერდით ეფექტები არ გააჩნია, არაფერი. ხუთ მაშინ ამას დროს ნუ გადაგავთ, კიდე ერთი მაყურებელი და უკვე უნდა დავასრულოთ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. გისმენთ. ალო. მოგესალმებით. გამარჯობათ. მოგესალმებით. გესმით? კი ბატონო, ბრძანეთ. ხო, შეკითხვა მაქვს ასეთი, რომ თუ გაქვთ ოსტეოპოროზის ან ოსტეოართროზის მკურნალობის რაიმე საშუალებები? კი ბატონო, მადლობთ შეკითხვისთვის. ოსტეოპოროზი, ოსტეოართროზი ძალიან გავრცელებული პათოლოგია სამწუხაროდ. ამ შემთხვევაში თუ შეგვიძლია რაიმე შევთავაზოთ? რაც შეეხებოდა ძვალსახსარის სისტემას, ფაქტიურად ამ კუთხითაც ნატურობაც წარმოდგენილი აქვს მთელი სერია პრეპარატების და თავისუფლად შეუძლია ამ შემთხვევაში მომხმარებელს გააცნოს სქემები, უკვე გამზადებული სქემები, მოწოდებული და აპრობირებული სქემები აქვს ამ კუთხით და ბატონო მე მინდა ორი სიტყვით დავამატო. რითი განსხვავდება ის მედიკამენტები, რომლებიც არის ნატუროპათში. მაგალითად, ოსტეოპოროზის დროს ეს არის კალციუმის ნაკლებობა და კალციუმის ცვლის დარღვევა იმაში, ძვლის ქსოვილში. გამოიყენება ზოგადად კალციუმი და თქვა D3 ვიტამინი ერთობლიობაში. რაც შეეხება აქ ისევე თქვა იტალიელი და
თქვათ, გერმანელი მეცნიერები არიან წინ წასული, რომლებიც მუშაობენ ბიოლოგიურ მედიცინაში და არის პრეპარატები შექმნილი, რომელიც არა მარტო კალციუმის თვითონ კალციუმში იცავენ სხვადასხვანაირი კალციუმს, არამედ ისეთ ნივთიერებებს, რომლებიც ხელს უწყობს ათვისებას, იმიტომ კალციუმის ათვისებაც უნდა იყოს გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, პირდაპირ ვიცი არ ნიშნავს ის ათვისებული. კოჭა ნაწლავებზე ვლაპარაკობდით და თუ ჩვენ ხაჭოს და ყველის სახით რძის პროდუქტების სახით საკმაოდ ბევრ კალციუმს ღებულობთ, მაგრამ ვერ ითვისებს. და თან ვერ ფიქსირდება ძვალში. აქ არის გამოყენებული მთელი ჩართულია მთელი და გათვალისწინებული მთელი მექანიზმი, რამაც გამოიწვია ოსტეოპოროზი, რომ ეს ოსტეოპოროზი იყოს აღმოფხული და ანუ ეს თქვენი პროფილია. პირდაპირ და თანაც ეს არ ახისტათ უბრალოდ კალციუმის მიწოდება, არამედ იმ პირობის შექმნა, რომ კალციუმი იქნება ათვისებული და ჩაჯდება ის რაც უნდა. და პლუს ამას აუცილებელი არის, რაც შეიძლება ხშირად არ არის გათვალისწინებული, ოსტეოპოროზის ერთ-ერთი მიზეზი არის ენდოკრინული სისტემის დარღვევები. ქალებში 35, მამაკაცებში თქვა 38. ეს საკუთრებაო თემა და ეს უნდა დარეგულდეს ყველაფერი. სხვა გადაცემაში ცალკე მიუძღოთ ოსტეოპოროზი, ეს თული თემა და იმდენად აქტუალური მაყურებელს ნამდვილად აუცილებლად იქნება საინტერესო. ასე რომ ეხლა პირობას ჩამოგართვეთ ამ თემაზე. ცალკე მოგიწევთ სასაუბროთ. დღეს კი ჩვენი გადაცემის დრო სამწუხაროდ ამოიწურა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი თენგის ტერუნაშვილი და ქალბატონი თეონა რამეშვილი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის და იმედს ვიტყვით, კვლავ გავაგზავნებთ ჩვენ თანამშრომლობას. ჩვენ კი მცირე სარეკლამო ხსკრის შემდეგ დაგიბრუნდებით. არ გადათოთ, რეკლამა მალე გაივლის. სანდომის უგემრიელესი ტკბილეული, ზრუნველი დედის არჩევანი. იპოვეს